კოალიცია ქართული ოცნების თელავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გელა სამხარაულის განცხადებით, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა სოფელ ნასამხრავში მცხოვრებ ზაქარია ჩიდრაშვილს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. მისი განმარტებით, მოქალაქე ჩიდრაშვილი კოალიციის წევრი არ არის, თუმცა მას ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან შელაპარაკება მაშინ მოუვიდა, როდესაც აქტივისტები ქართული ოცნების პლაკატებს ხევდნენ და მათ ადგილას საკუთარი პარტიის პლაკატებს აკრავდნენ. მომხდართან დაკავშირებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თელავის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ გიორგი ბოტკოველმა სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადა. ზაქარია არ არის ჩვენი კოალიციის წევრი, არც ჩვენი აქტივისტი, მან უბრალოდ თავისი პოზიცია დააფიქსირა, როდესაც დაინახა, რომ ეს ახალგაზრდები პლაკატებს ხევდნენ, კითხა და მიუთითა, რომ რატო აკეთებდნენ და ერთ-ერთმა თავხედმა ახალგაზრდამ მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. მე მინდა გავაფრთხილო ყველა, აბსოლუტურად ყველა მინდა გავაფრთხილო, რომ ყველა აგებს თავის ჩადენილ დანაშაულზე და თავის უკანონობაზე პასუხს.